და უნდა ვისაუბროთ ქართული ოცნების საარჩევნო ღონისძიებებზე, ეს ქართული ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით. არაერთი ცნობილი სახე ქართველი მომღერალი მონაწილეობს ამ კონცერტებში. მაგდა და ახლა ამ ღონისძიებებს უძღვება, როგორც წესი, თამუნა გომართელი, ის ახლა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. თამუნა, საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საღამო მშვიდობისა, ღამე მშვიდობისა, უკვე ღამეა, მოგესალმებით მაგდა გიორგი, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომეცა საშუალება ჩაგერთოთ ცხეთიდან, ზუსტად იმ ქალაქიდან, და შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ ამ ქალაქში დაიწყო ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რეგიონული შეხვედრები მოსახლეობასთან, და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ მე შემიძლია ჩაგერთოთ ჩვენი ისტორიული, ჩვენი პირველი დედაქალაქიდან, სადაც რამდენიმე დღის წინ ქონდა ჩვენ მუსიკალური საღამო შეხვედრა მოსახლეობასთან ცხეთა მთიანეთის, და მე დამრჩა წარუშლელი შთაბეშტილებები და საოცარი ემოცია. სწორედ ამ ემოციებზე უნდა ვისაუბროთ. პირველში შენთვის, აი, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ღონისძიებებში მონაწილეობა, და რაც თავარი ის გზავნილები, რაზეც არის საუბარი ამ ღონისძიებებზე, იმიტომ რომ კონკრეტული დატვირთვა აქვს ამ შეხვედრებს. რასაკვირველია, ყველაზე მთავარი, რაც არასოდეს დამავიწყდება, ჩემი 30 წლიანი პროფესიული კარიერის განმავლობაში არ მინახავს ამდენი ადამიანი, ათასობით ადამიანი, ასეთი ერთსულოვანი, ასეთი შეკრული, ასეთი ერთი ერთობით გაერთიანებული, ერთი აზრით, ერთი ემოციით, ერთი მუხტით, ერთი სურვილით, ერთი ოცნებით, ერთი მიზნით, და ეს ერთიანობა იგრძნობოდა თვალებში, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ენაზე ვსაუბრობდით, ერთი მიმართულებით ვიყურებოდით. ეს არ იყო უბრალოდ მესიჯები მესიჯებისთვის. აქ მდგომ ადამიანებს, აი, ზუსტად ამ მოედანზე, და იგივე ხდებოდა სხვა ქალაქებში, სადაც ბებაკ მუდმივად შეხება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებთან. გვამოძრავებდა, გვაერთიანებდა ერთი საერთო მთავარი რამ: ჩვენი ქვეყნის სიყვარული, ჩვენი საქართველოს სიყვარული, ჩვენი სამშობლოს ხვალინდელი დღე. და ამ დღეზე ფიქრი. ის რომ ჩვენ ყველა თანხმდებით იმაზე, რომ გვინდა ვიცხოვროთ ერთიან საქართველოში, გვინდა ვიცხოვროთ ღირსების დაცვით, გვინდა ვიცხოვროთ ჩვენი ტრადიციების, ჩვენი ღირებულებების, ჩვენი ფასეულობების შენარჩუნებით, და ეს მხოლოდ ეროვნული ხელისუფლების პირობებშია შესაძლებელი. აი, სწორედ ამიტომ არის 26 ოქტომბერი საკვანძოდ მნიშვნელოვანი დღე. ეს არ არის უბრალოდ რიგითი არჩევნების დღე, და ეს ფაქტია, ეს ყველამ ვიცით. ჩვენ უბრალოდ არ ვირჩევთ ხელისუფლებას, უბრალოდ არ ვირჩევთ რიგით პარტიას, არ ვაძლევთ ხმას. ჩვენ ვირჩევთ ომსა და მშვიდობას შორის, ვირჩევთ სიკეთეს და ბოროტებას შორის, ცალსახად, უპირობოდ და გამოკვეთილად. თამუნა, და ჩვენ ვდგებით ნათელ მხარეზე, და ამაზე ყველა ვთანხმდებით, ყველა ქალაქში. თამუნა, საინტერესოა ადამიანები, როდესაც კონცერტის შემდგომ ან კონცერტის დაწყებამდე ხვდებით ხოლმე, რომლებიც მოდიან ამ ღონისძიებაზე, რას ამბობენ, რას გეუბნებიან, რატომ მოვიდნენ, რა განწყობები აქვთ მათ? აი, ამაშია სწორედ საქმე, რომ ჩვენ მუდმივად გვაქვს ყველა ქალაქში, ყველა რეგიონში შეხება სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა გემოვნების, სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა სოფხედველობის ადამიანებთან, მაგრამ მათ აერთიანებთ ერთი საერთო თავარი ქართული ოცნება. და ეს არის მშვიდობა, ეს არის ღირსების შენარჩუნება, ეს არის თავისუფალ საქართველოში ეროვნული იდენტობის დაცვით, ეროვნული ფასეულობების დაცვით ცხოვრება. შვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით გზა ევროპისკენ. და მე ვიცი, რომ ეს ჩვენი მთავარი ოცნება, საერთო ოცნება, აუცილებლად დასრულდება 26 ოქტომბერს. და ამ ბრძოლაში ქართველი ხალხი აუცილებლად გამარჯვებს. და ეს თარიღი შევა ისტორიაში, როგორც საერთო გამარჯვების თარიღი. იმიტომ რომ სიმართლე არის ხალხის მხარეზე, და მათ ეს მშვენივრად იციან. და ჩვენ შევქმნით კეთილდღეობას ჩვენი ოჯახებისთვის, ჩვენ აუცილებლად ვიცხოვრებთ თავისუფალ ეროვნულ საქართველოში, ჩვენ ვივლით ევროპისკენ, და რაც მთავარია, ჩვენ გვექნება უწყვეტი მშვიდობა. იმიტომ რომ განვითარება, კეთილდღეობა, ეს ყველაფერი შესაძლებელია მხოლოდ უწყვეტი მშვიდობის პირობებში. და ჩვენ ამ ბრძოლას მოვიგებთ, ქართველი ხალხი ამ ბრძოლას მოიგებს. თამუნა, აი, ქართული ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებებში მონაწილეობს ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი: მუსიკოსები, ვარსკვლავები, აუდიტორიისთვის საყვარელი სახეები. და ეს არის განაცხადი მათი მხრიდან, ჩანს რომ ჩვენ არ ვართ ახლა ჩვეულებრივ პროცესში, ეს არის პროცესში, როდესაც ყველა ამ ხელოვანია ის თუ არა უნდა დააფიქსიროს თავისი მოქალაქეობრივი პოზიცია. თავისი პოზიცია. აი, მათ განწყობაზე და მათ ემოციებზეც ვისაუბროთ. აი, სწორედ ამით დავიწყე.
ერთად მდგომ ადამიანებს სცენაზეც და სცენის გარშემოც, ათასობით ადამიანს ყველა ქალაქში, ეს ერთიანობა გვკრავდა. Და ზუსტად ეს ერთსულოვნება და ერთობა არის ჩვენი მთავარი გამარჯვების საშუალება და მიზესი. აი ეს ერთსულოვნება, იმიტომ რომ ყველა თანხმდებით ამ ერთ ფასეულობაზე, ამ ერთ კურსზე და ამ ერთ პოზიციაზე. ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობს. მადლობა თამუნა გომართელ საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ.